ჩვენ თამაში მოდიხარ ხო? ხო, რავი თუ მოვასწარ. ხო, მითხრის. დაველაპარაკე იმას და არაო, ესო ბალეშიკეს იმით უნდა იყოსო და შენ. ა მოდის ის კომოც? ხო, ის მოდის და უთხრეს. კომო მოდის? გააკეთე. აუ, ჩემი გზაშია, ხო, მაგ მომაკვენ. თუ გამუტლეს იქნება შენ. თუ გამუტლე უთხრა, მაგრამ არ მინდა წამოსულ ჩემი საქმე ხომ მოიც მოდიხარ თუ გააკეთე შენ თქო რა უთხრა და არაო, მე უნდა ვიყო და აი თუ დამინახე და გიყოდო ვიღაცა და მიხორცებოდი და დამიჯერებინა შენ. მოკლავენ მაგაზე. ას კაჩნდა და გაიკადა. სომხური დიასპორა დაბრიდავს. არ კედილი თუ ყიზა დაითრიეს იქ. და იწყებს ქებაძეს ყველა ქებს ეზა. ეგ ამოვიწერე ხო იცი ეგ ტექსტი. მაგარი მაინტერესებდა. როგორი სახის ის? არა ქებაძეს ყველა ქებს, გოს გაიდამ გახევს ბადესო. ქებაძეს აქ პასი არავის მისი ფასიო, გააკეთა კარგი პასი მოიპოვა უქროს თასი. ქებაძე და გოლი მეგობარი ორი. აუ, რა მაგარი სუდნია. აა მოვიწერე, ჩემ მაგარი მუღამი მქონდა მაგის სწავლის. იბერესო 5 გაიტანა თასო? სამი მახსოვდა. მეტი წერი. 5 გაიტანა. მეტი წერია. თოდოსხოში გადაწევა. აი ეს უკან იწევდა ჩემ. ჰა, თოკო. თასო სულ უკან იწევდა ემენა, მე თავს ადგილზე. მე თავს ადგილზე მოდიოდა. მექანიკური იყო. აი ეს არის მაგალითად ღმერთელი, აი ეს. აი ეს ის არის, ხო, ის მიუჯერა, ხო, ის ხო, მაგათ არის. 15 გოლი რო აქვს და სოქრებებზე 14 რო უწერენ. 15-ია და 14 წერია, შეუგდო 15. 9 შეუგდო იმას. ფარავანს. მაგას ის არის, ხო, ის. ინოცმინდა. აი ახალ ქალაქში გავივლით მე. ჯერ ფარავანია და მერე მალე ჩადიხარ იქ ხო მაშინ. საჩა ხო ბიჭო, მაგრამ 5 საათის გზა. არა, ფარავანი და ფარავანს მე ხო არ კი. მახსოვს პაკისტანი ხო იხარ? პაკისტანი ხო იხარ? ჩემ მაშინ რა სამიხარდი ხო? გასვლებზე აღარ დავყვაგო მე. გასვლებზე დავყვაგო. ვილიში თუ რამ ახერხებ? გასვლები სხვა მიყავს? არავინ არ მიყავს. თვითონ იმის. უფროსო. უფროსო, ხეს მიშთა ბოდიშით. თოკუშ. ცოტა ესე გასწორდია. ხმათის მის ხო ველაპარაკა. და კიდე რა. აი საიდან შევიდა სტუდია. აბა ბატონო, ნიჩია რო გავუყო. ესე უთხარი რომ ცოცხალი არის? ნუ დავრეგისტრირდე. ბარათი ხო იასნა შეიძლება. სვეჩი უნდა გავაკეთო. აა, მეთქვა. სულ მეტი მოდის მაგის. ყველგან. იმას რაღაცა გავჩიტი შემოწმებით. მე მატჩდას დავკერავ რა. ზამენებზე პირველ ტაიმშია. არ მოვიდა თამაში დაიზარა. ეგ არ დადის ხის თამაშებს. არ მოვიდა და ხის თამაშებზე არ დადის მეტი. ოდესა კიდე დავიხარ იმის თამაშებს და თუ მარტო ეს ორი გუნდი. იმის თამაშებს კიდე დავიხარ თვეში. ვარ კეთილი, მაქს ტარი და ლიაქვს ვიღებ. კვარა, ჰომოსექსუალ, ჰომოსექსუალ. ეს მუსიკების მე შემიკეთებ, ხო? ხო. ზვიკო, აგარ ხეც მიკეთებს მა. ჩაშენ გყავდა თოკო? ოსტა როგორ? მოგეწონა ვიდეოში მიგინები? მე ხელი მეტკინა ამის დედა მოტყო მეტკი. არა, გადავი ისე ტელეფონზე მოდაგიო. ყვარა ხაზრებოდი აი მას აი. ფრანობა. რა შევინდა ყვარა ქართულ გამასამენი ეხლა ერთი ერთზე. შიაქე ქარდაბა. ქარდაბა ყველაზე მაგარია. ქარდო, ხო იცი? თბილისის ნაკრებს აკეთებენ თბილისის ფედერაციის. მე მოჭვილი გამოგიზახე. ის 21 წლამდე ხო ჩამოდი. თქვენც უნდა ეთამაშოთ. ახლა ჩამოდიან ნოემბერში. ხო, ახლა ჩამოყვანთ, რა ვიცი. ეს მატჩი დაამბობდა რა. განგეცია. ჰა? გამომაჩნდა? არა ეს ერაყის ნაკრები ჩამოყვანთ 21 წლამდე. ო. მაგათ უნდა ეთამაშოს თბილისის ფედერაციის ნაკრები რა. ზუსტად საერთოდ შენ არ გაცდება ნაკრებში გამოსვლა. აბა ძმაო ნერვიულობ შენ აღარ გახარ გუნდში. თოკო ის რომელია მაგარი ბომბარდირი გაყავთ. წინ როა? ამათთან წყალი ისმოგეთ მომენტის ერთი ნაწილი. მე ვაჭირდება მე ჩავიტანე. მიდი გვარა, მიდი. ოსან ახლა უნდა გაიქცე. ყვითელია ეს. ჩემი რა გჭირს. ცოტა ეს კაპიტანი, მაგრამ არ არის. მაგრამ გოლი ჩადი. ეგეთი ჯარები დღეს მოხსერა, გოლის მოხსერა. ბოლომდე მაცადეო რა ხო. აი მეთქი ამას. მე ეს ესა. ნახე. მეთქი ამოდის კი მოგცემენ. პიროვნულად ნაცვლად მაგარი ჯიგარია ზოგის ფუტბოლის რაღაც. იმენას მასწავლებს თავისათვის. თუ მიესწრეთ უფრო სტიმული მეთქი ნახთას დადებს მეთქი. და ალანა იმენა ნარსიაზე აფანატებს. და ვაფშე არა თამაშობს, რომ ისაო და გიზგებს. ჩაჯუმია ბოლოდან. რა ვიცი რა. ჩიტა კიდე ალბათ იმაზე რა. მეტად დანჯა იმენა ეგ ბიჭი. ჰა, საგოლე პასი კი გააძრო, მაგრამ თან იმენ მაგ საგოლე პასის მომენტში გადაირთო ვიდეოზე რა და იგი არ ჩანდა მაგით ნორმალურად. ბიჭმა კარიერაში რაღაცა იქნა დაუღუპე. დაპაუზებული არ მქონდა, მაგრამ და გადაირთო ვიდეოზე. ყვარა ცოტა ჟიუკით რა, რამე ჩაარტყი მაინც შეჩემო. როელა მარცხენა ყავთ. აი აუ, ბოზიშვილი. აგდე ბოზიშვილი, წითელი შეჭი. ნახე, წითელი სამყლე მან. საიდან დაახე? რას დარბიში? უჩი, ეხლა მაინც უნდა დაიხინოს, აპარატის დაყენება არ შეიძლება. ეხლა სიზუსტეზე უნდა დავაი ფუჩი! გოლი! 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 ყვარა დავაი, ყვარა, მიდი, აბა ერთი შეეცება. ყვარამ გოლი გაიტანოს ახლა და. ენაცვალე კოშტა. რა გინდა შენი დედა? რაღაც დაბნეული ყვარა, რა დაბნეული კი არა, არ თამაშობს ჯიპი, ბოლომდე არ თამაშობს. ეჭი ერიდება რა, რა ერიდება, მორცხვა დავაი ლომსა. კოკოს დამუხტე რა ყვარა ერთი შეზახე რა. ყვარა შევაგირე. ამიღია ვეუბნები. ყვარა შევაგირე. იმენა რაღაც. ეხლა ისწავლე. მე არ მაქვს ჟურნალისტიკური დამთავრება. მე არ მაქვს დამთავრებული ჟურნალისტიკა. შევიდა და ისწავლე არა. გამოძვი. დაუყურდები ხოლმე შენ მას. აფსაიდ, ბიჭო, გადა, მაინც აცები იმის დედა. ის დიდები რომ სხვანაირი. დავაი, ყვარა, მიდი რა. ის არის ხო ის დიდები რა გასაგები. მაგას ხო იცი? დიდი კამერები? კამერები რა ხო. იგივე. ეს ყველა პატარა თიღებს. ეს ჯობია რომ გადასაღებად. ხო, ეს ყველაფერი პატარაში უფრო ხარისხიანი კეთდება ახლა. ხარისხიანი. თოკუშ. თოკო. აი извини, კოკოს. ესე რა. ვა, ჩემი ძმა ქოთიდან. რამდენი უნიკალური გასკიდა. რა კიდე? რას მაინი? ჰა? შენ და ის მახსოვს. გაიგე და შენი აუ ყვარა მაგრა და ყვარა იმე მიდი ბეკუჩა. ყვარაზე! ბიჭო ყვარა ყვარაც არის! აუ აუჩი. აუ ერთი გადაგდება და ის არ ეძახის ხო შეჭე იმას უნდა აქედან ჩვენ ვეძახით. ახ მოიწა ძალიან ცოტა. ყვარა! ყვარა! მოითხოვე ცოტა შეჭი. წამოდი. არა, და კარგად ჩააწყვეტ. რა პასი გაუგუჯა. გუნჯი მოთხოვა. როცა გაცოცხლდა ის მაგარი მოჭრა ის კარატისტი არის. მოდი რა მასხარა მოგდადა. დაარტყიო ჩემს, გაიგო. მაშ. მან ქართული ისწავლა. სამ ხუთში მოიწო. ას ბავშვობაში არ თამაში რა. ეს არ უნდა გადა. გადა. აი.